მოგესალმებით ჩემო კარგებო. მოგესალმებით ჩემო ერთგულებო. დღეს განსხვავებული მოსალმებით მოვედი, იმედია ყველანი კარგად ხართ და აი დადგა ჯადოსნური დეკემბერი. დარწმუნებული ვარ, დეკემბერი უყვარს აბსოლუტურად ყველას და პატარა ბავშვივით მაინც ყოველი დეკემბრის დადგომისას განწყობა წება სახელწლომ ყველას მაინც გულის სულ ყველაზე მივიწყებულ კონჭულში მაინც აქვს სასწაულის იმედი, ჯერა სასწაულების და მოკლედ განწყობა დეკემბერში მაინც ყოველთვის სხვანაირია. მეც ესეთი რაღაც სხვანაირი განწყობა მინდა შეუქმნა ჩემს ერთგულ მსმენელებს. მე ძალიან ხშირად საუბრობ ხოლმე მადლიერებაზე ჩემი არქის საშუალებით, ხომ? და დღეს მე ვფიქრობ, რომ მეც მაქვს უფლება ესეთი ჟესტით გამოვხატო მადლიერება ჩემი საყვარელი მსმენელების მიმართ, რომლებიც არიან ჩემი ერთგულები. და მოკლედ გავუკეთო სახალხო საჩუქრები. ასეთი რაღაც ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ. არც ეთ ტაროლოგს, არც ეთ ეზოთერულ მაღაზიას, მოკლედ არ გავუკეთებია ასეთი რაღაც. ვიქნები პირველი, დიახაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხვებიც მომბაძავენ. თუ გააკეთებენ ამას, ძალიან კარგი იქნება. Ну, ყოველ შემთხვევაში მე ამას იმიტომ არ ვაკეთებ, რომ ვიღაცა მომბაძოს, ვაკეთებ იმიტომ, რომ მე მართლა მინდა მთელი გულით გამოვხატო მადლიერება იმ ადამიანების გამო, ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არქი, ვინც არის ჩემი YouTube გვერდის ან თუნდაც Facebook გვერდის მაყურებელი და მსმენელი და ასე ერთგულად მომყვება. აი ვინც არ გამომიწერა, ვისაც არ ყავარ გამოწერილი ჩემო კარგება და ისე უყურებთ ხოლმე ვიდეოს, სამწუხაროდ რა თქმა უნდა თქვენ ამ სიტუაციაში ვერ მოხვდებით, მაგრამ გული რო არ დაგწყდეთ, შეგიძლიათ დღიდან იაქტიუროთ, იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი საჩუქრები არ იქნება მხოლოდ საახალწლოდ. გადავწყვიტე, რომ რაღაცა ისეთ დიდ დღესასწაულებზე, განსაკუთრებულ დღეებზე, ჩემი ერთგული მსმენელები, დავასაჩუქრო ხოლმე. შესაბამისად, იაქტიურეთ და ეს რეკლამა გავაკეთე ფაქტიურად, ხო? იაქტიურეთ და საჩუქრებს მიიღებთ თქვენც. ეხა ნახეთ, რა გავამზადე იმ ადამიანებისთვის, ვინც არის ჩემი ერთგული. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ულამაზესი შეფუთვა და რვა ელემენტს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან ხარისხიანი საქონელი აქვთ და ძალიან ლამაზი რაღაცები აქვთ ხოლმე. ამ ყუთებმა ძალიან მომხიბლა. აი ულამაზესებია, ნახეთ, ჰოლოგრამიანი ყუთია პრინციპში. აი ალბათ კამერაზე ჩანს ხომ ეს ფერებს როგორი იცვლის, ესეთი ლამაზი ყუთებია. არის 10 ცალი. ანუ Facebook გვერდზე მოგეხსენებათ, ყველა Facebook გვერდს ყავს ესეთი გამომწერები ხო, ფოლოვერები და ფანები და ადმინი, ანუ მე, იმიტომ რომ ჩემ გვერდს არავინ არ მართავს და არც არასოდეს არ მართავს, რამდენიც არ უნდა იყოთ. იმიტომ რომ 100 არის საჭირო. მე 100 თვლი საჭიროთ. იქ გვიჩვენებს, ვინ არიან ჩვენი ტოპ ფანები, ანუ 10 ყველაზე აქტიური მაყურებელი, მსმენელი, ვინც ყავს გვერდს. შესაბამისად, მათთვის გავამზადე ეს საჩუქრები. არც იმედი რეკლამაში არ ჩამეთვლება, იმიტომ რომ მართლა მან შევიძინე. გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ძალიან სპონტანურად მივიღე და მაშინ გავარ და შევიძინე ეს ყველაფერი. აი, არ ვიცი, ძალიან ლამაზი ესეთი თანავარსკვლავედებია. ჰოლოგრამი, ესეთი ყუთებია. მოკლედ, არის 10 ცალი და ესენი გადაეცემა ჩემს საყვარელ ერთგულ
გამომწერებს. ესე იგი, გვაქვს 10 ცალი, როგორც გითხარით, და მე მაინც მინდა გაჩვენოთ შიგნით რა არის. აი, ესე ვიცი რომ ბევრს ნანახი გაქვთ, ბევრის გვერდზეც ესენი იყიდება. ვაშლი, ეს არის ვარდისფერი კვარცის ვაშლი. ეხლა ძალიან აქტიურად იყიდება საახალწუწო გვერდზე. გადავწყვიტე ესე რომ გულსაკიდის სახით იქნება. ესეთი არის 5 ცალი. ხო, აი აქ რაღაცა სხვა გვიდევს, ნახეთ. ესეთი საჩუქარი მაქვს კიდევ გამზადებული. გაჩვენებთ ახლა ჩემოკარგებო. მე მგონი ძალიან მომივიდა შეკრა, მაგრამ უნდა გაჩვენოთ. ჩანთა. მაგალითად, ეს ჩანთა, ეს უსაყვარლესი ჩანთა არის ლაბრადორიტის ქვის. ჩანს ალბათ, ხო? როგორი სილამაზეა. ასე, ესეც ჩემს ერთ-ერთ რა თქმა უნდა, სახელებს და გვარებს ჯერ არ ვამბობ. იმიტომ რომ არ არის საჭირო, 7 დეკემბერს დავასახელებ და რა თქმა უნდა, აი აქ დევს მაგალითად ლაბრადორიტის არ არის და აქ არის, რა გვაქვს? თის ბროლია, მე მგონი. ასევე ჩანთა. აი ესეთი, ესეც რა თქმა უნდა, ესენი ყველა შევიძინე. კვენთვის შემოკარგებო მაღაზია რო ელემენტში. აი აქაც მთის ბროლის ჩანთა. მოდი ვნახოთ სხვაგან რა გვაქვს. Ну აი ეს ვაშლუკა, ესე. მაშინ ასე შემოკარგებო. საუკეთესო ათეული გამოვლინდება 7 დეკემბერს. არ ამგონია რომ დიდად შეიცვალოს შედეგები ამ მოკლე პერიოდში, თუმცა ნუ ბოლო ადგილებს მაინც პირველ ადგილებზე ვინც არიან ისინი ხო ლიდერობენ და ლიდერობენ, თუმცა ბოლო ადგილებს მაინც აქვთ შანსი რომ რაღაცნაირად ერთმანეთს გადაუსწრონ, ალბათ, არ ვიცი. ამიტომ ჩემოკარგებო, ვისაც არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი, იცოდეთ რომ ტაროს სამყარო არამხოლოდ ახალ წელს, არამედ საინტერესო ასეთ დღესასწაულებს მოგიწყობთ ხოლმე. საინტერესო თარიღებს შევარჩევ თუნდაც ეზოთერულად და ჩემს ძვირფას მსმენელებს, ერთგულებს, და როდესაც მე ვამბობ რომ მე ვარ ძალიან მადლიერი, ვფიქრობ რომ რაღაცნაირად ეს მადლიერებაც ვახერხებ რომ გამოვხატო, ხო? Ну, აი, ლამაზი. ესეთი ვაშლის კოლონია, რა თქმა უნდა, ეს შეგიძლიათ დადოთ კიდევაც. მოხსნათ მაგალითად თოკიდან და ცეპიდან და დადოთ კიდევაც. ასე ლამაზად ჩემი ხელით შეფუთე სხვათა შორის და ჩავდები. მოკლედ აი ეს. ძალიან დიდი მადლობა. მე ისეთი გახარებული ვარ და აჟიტირებული ვარ და ისეთი ბედნიერი ვარ, რომ ეს საჩუქრები გავამზადე თქვენთვის. 7 დეკემბერს მე ყველას, რა თქმა უნდა, ამ ათეულს შევეხმიანები, მოგწერთ პირადში. ვფიქრობ, რომ Facebook-ზეც დავდო სკრინშოტი, რომ რაღაც კითხვები არ იყოს. არ ვიცი, გვარებს დავმალავ ალბათ. Ну, რაღაცნაირად, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი შენი გამომწერია, შეიძლება მას იდენტიფიცირება საერთოდ არ უნდოდეს და ეს არ არის სწორი. 7 დეკემბერს ვის სახელებსა და გვარებსაც დავწერ ჩემ გვერდზე აუცილებლად ყველა მომწერეთ პირადში. იქიდან გამომდინარე, რომ პირველი მჭirdება, დამჭirdება თქვენთვის აუცილებლად მისამართი, სადაც გამოგიგზავნით ამ საჩუქრებს და გარდა ამისა,
ჩვენ ახლა ხომ ვართ მაგიის და ჯადოქრობების სამყაროში, შესაბამისად მე მინდა რომ თითოეული ნივთი, რომელიც თქვენთან გამოიგზავნება, იყოს სახელობითი, არა ის რომ წავედი ვიყიდე და გავაგზავნე და ვაჩუქე, ას არ იქნება ასე. მე ამ ნივთებს როგორც წესი და რიგია გავწმენთ და ასე ვთქვათ, მერე უკვე თქვენს სახელზე დავმუხტავ. ანუ კონკრეტულად თქვენი იქნება ეს ნივთები და არა ვინმე სხვისი. და ისევ და ისევ ეს ყუთები საშიშროდ მომწოს, მე გავაკეთო. აი ესეთი ამბავი მაქვს ჩემო კარგებო. ძალიან მიყვარხართ, ყველას ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ყველას ძალიან დიდი მადლობა აქტიურობისთვის, ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემი მოგრძალებული არხის ერთგულები ხართ და ყოველთვის შევეცდები რაიმე სახით გამოხატო მადლიერება თქვენს მიმართ. სამყაროში ყველაფერი არის უკუკავშირი, აბსოლუტურად ყველაფერი და ამიტომა ვინც ვიდეოებს უყურებთ ხოლმე, არხის გამოწერაც არ დაგავაწყოთ, იმიტომ რომ შემდეგი შეიძლება საჩუქრებში თქვენ იყოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახალ წელს მე აღარ დაველოდები ხოლმე ასეთი ტიპის საჩუქრები და ასეთი ტიპის ბედნიერებები მექნება ძალიან ხშირად. ხან 3 ადამიანს გაუგზავნი, ხან ისევ 10 ადამიანს გაუგზავნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ ერთმანეთს ვაჩუქოთ ხოლმე ბედნიერება. მე მგონი ეს ყველაზე მთავარია. ირემმა ირემს ბალახი მიაწოდაო, ხომ? და მოხდა მე. ხო შეგვიძლია ჩვენც რაღაცნაირად ისე მოვიქცეთ ხომ და ესე გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემ არხზე. დიდი მადლობა რომ აფასებთ ჩემ შრომას. ვინც აწი მომავალში და აფასებს ჩემ შრომას, გამომყვება და იქნება ჩემი აქტიური გამომწერი, რა თქმა უნდა, მათაც წინასწარ ყველა ძალიან დიდი მადლობა და მადლობა სამყაროს, რომ ვართ, მადლობა სამყაროს, რომ ვარსებობთ, რაღაცა შეგვიძლია, რაღაცას ვაკეთებთ, ვართ ერთმანეთისთვის. ეს ყველაზე ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შევძლოთ ვიყოთ ერთმანეთისთვის, კეთილი საქმეები ვაკეთოთ, არ არის აუცილებელი რაღაცა მანდამაინც ვიღაცა მღირებული, საჩუქარი გააკეთოს, საკმარისია უბრალოდ თფილი სიტყვა, საკმარისია უბრალოდ მოკითხვა, ელემენტარული ზრუნვა ერთმანეთზე. ეს არის ძალიან ადამიანური და ყველაზე ყველაზე მაღალი და ღირებული რამ, რაც შეიძლება გავუკეთოთ ჩვენ დედამიწელებმა ერთმანეთს. მე ულევ ბედნიერებას გისურვებთ. 7 დეკემბერს ჩვენ ისევ შევხვდებით. მე არ ვიცი როგორ, მაგრამ კითხვის ნიშნები რო არ ყოს, მაინც რაღაცნაირად შევეცდები რომ გამოვაქვეყნო ეს სახელები და გვარები. როგორც მოახერხებ ისე რომ კანონი არ დავარღვიო და იმიტომ რომ დაუშვებელია ამის გაკეთება. და ნახოთ. მოკლედ აი ესეთი ამბავი მაქვს. მე ისეთი აჟიტირებული ვარ, ეს მოლაქლაქე ადამიანი, ნუ ფაქტიურად აღარ ვიცი როგორ ვისაუბრო ახლა თქვენთან. მიყვარხართ ძალიან, ძალიან ძალიან დიდი მადლობა.